მოგესალმებით, ეთერშია მედია კავშირი ობიექტივი, გადაცემით ინტერვიუ ობიექტივში და დღეს 1 საათის განმავლობაში თქვენთან ერთად ვიქნები მე, ჟურნალისტი მაკა რაზმაძე. რადიო ტალღა 105 და 2 ინტერნეტ ტელევიზია ობიექტივი წერტილი.net 54 არხი, ტელეარხი, ვისაც სურთ ტელევიზიით გვადევნოთ თვალი და მიიღეთ მონაწილეობა როგორც ყოველთვის ჩვენს გადაცემაში 2388 105 არის ჩვენი ტელეფონის ნომერი, ხოლო Skype-ის მისამართი ლათინური ასოებით ობიექტივი 2. დღეს ყავს ძალიან საინტერესო სტუმარი და ჩვენმა სტუმარმა შეასრულა თავის სიტყვა, როგორც კი საქართველოში ჩამოვიდა, პირველ რიგში მობრძანდა ობიექტივში და ძალიან დიდი მადლობა მას ამისთვის. უშიშროების ყოფილი მინისტრი ბატონი ვალერი ხაბურძანია ჩვენთან სტუდიაში. მოგესალმებით ბატონო ვალერი. მოგესალმებით მაკა. მე მადლობა მინდა გადავხადო მედია კავშირი ობიექტივს, იმიტომ რომ ჩემი პირველი სატელევიზიო ასე ვთქვა ჩართვა გამოსვლა იყო სწორედ მედია კავშირი ობიექტივშიც და აი ლაივშიც ასე ვთქვათ პირველად ვარ და კეთილი იყოს ჩემი ფეხი წარმატებებს გისურვებთ. კეთილი იყოს ჩვენი ფეხიც თქვენს კარიერაში, რა ვიცი. ისე სოციალურ ქსელებში გვაქილიკებდნენ ჩვენ წინა გადაცემის გამო, რაღაცა ხაბურძანი ამბობდა პოლიტიკაში დავბრუნდი და მაკა რაზმაძე დადნა ბედნიერებისგან. მე არ ვიცი რატომ ჩემი საბედნიერო თქვენი პოლიტიკაში დაბრუნება, მაგრამ რატომღაც აი ესეთი გამოხმაურება მოყვა უცნაური ჩვენ გადაცემას. და მოდით მაშინ ესევე დავიწყოთ გადაცემა. ვალერი ხაბურძანიამ 2 წლის წინ 2013 წელს იყო ეს გააკეთა განცხადება, რომ ის აპირებს პოლიტიკაში დაბრუნებას, ანუ აქტიურად ჩართვას, ესე ვთქვათ, თორე ჩვენ უკვე ვიცით, რომ პოლიტიკოსები არასდროს მედიან პოლიტიკიდან რეალურად. 2 წელი გავიდა ბატონო ვალერი და რა ვიცი, ხარ თუ არა კმაყოფილი ამ ნაბიჯით და რეალურად მოხდა თუ არა თქვენი რეალური დაბრუნება პოლიტიკაში, თქვენ როგორ თვლით? ციტრაის უფრო ძნელი აღმოჩნდა, ვიდრე მეგონა, უფრო სწორად ვფიქრობდი, რომ ეს ყველაფერი რთული იყო, მაგრამ ყველაზე დიდი დაბრკოლება მე რაც შემხვდა, ეს არის ქართული საზოგადოების მზაობა იმისთვის, რომ იმ პოლიტიკურ ვექტორს, რომელსაც მე რაღაცნაირად ვემხორბი, ვქადაგებ, ვცდილობ დავამტკიცო მისი რაღაც უკეთესობა, საზოგადოების დიდი ნაწილი შინაგანად, ლატენტურად ემხრობა, მაგრამ ვერ ბედავს, იმიტომ რომ შექმნილი არის გარემო, აი ამ მოდური დასავლეთური ორიენტაციის გამო ისეთი, რომ ითვლება ეს სამარცხვინოდ. ეხლა ის წრეები, რომლებიც ამ თემებზე ქილიკობენ, მე მათთან Facebook ურთიერთობა მაქვს, ზოგს მანამდე პირადად ვიცნობდი. აბსოლუტურად ეს არის ესეთი გაუაზრებელი მათი მოდური მიმართულება აყოლა პოლიტიკაზე, არგუმენტები, როდესაც მათ ესაუბრები არის, რომ შენ ხარ პუტინის მონა, აბა რუსებს დაუწვეთ. ამის შემდეგ რაიმე სერიოზული საუბარი საერთოდ პოლიტიკაზე მე არ მგონია სწორი იყოს. შენ ხარ პრორუსი, რუსეთუმე, ის რომ ზოგჯერ ვიღაცა პოლიტიკაში რუსეთის სასარგებლო განცხადებას აკეთებს, მაგრამ ეს სასარგებლოა მისი ქვეყნისთვისაც, მე რუსეთუმეობა არ მიმაჩნია. მასინაც სარკოზიმაც ისეთი განცხადება გააკეთა, ჩემზე მეტი რუსეთუმე ყოფილა სარკოზი, მაგრამ ახლა არ მგონია ეს ვინმე სერიოზულად მიიღოს და ბატონო ვალერი, მოდით ვაღიაროთ, რომ სარკოზის სამშობლოს ნაწილი და 20% ტერიტორიების არ აქვს დაპყრობილი რუსეთს, ამდენად სარკოზი უფრო თავისუფალია თავის განცხადებებში და ჩვენ რეალურად მოდით ვთქვათ, რომ რა ვიცი, რუსეთი ოდითგანვე კი გვამადლიან თავის თავს და პატრონობდით ქართველებსო, მაგრამ რეალურად მათ ჩვენთვის ისინი დამპყრობლები არიან, ხო ესეა. და დღემდე მათ გააკეთეს ისეთი შანტაჟისტური საქციელი, რომ დღემდე აფხაზეთიც და ოსეთიც ჩვენი ტერიტორიები უკვე გამოცხადებული არის და მსოფლიოს რაღაცა გარკვეული ნაწილიც აღიარებს უკვე როგორც დამოუკიდებელ ქვეყანას. იქნება სწორედ ამიტომ არის ამხელა პროტესტი და იქნება ეს არ არის მთლად მოდის გამო. იცით რა, პროტესტი ეს არ არის პოლიტიკა, პროტესტი და ემოციები აბსოლუტურად სხვა სფეროა, პროტესტი არის დავით დეფის სფერო, მას შეუძლია თქვა stop Russia, მაგრამ იმის იქით არაფერი არ წავა, ქართველებს გვიწოდოს გრუ ზინები. მე ვფიქრობ, რომ ემოციური პოლიტიკის დრო არც არასდროს ყოფილა, მე თუ მკითხავთ და ეხლა მით უმეტეს წასულია.
ის რომ ჩვენი ტერიტორიების 20% ზე იმყოფება რუსეთის ჯარი და მხარს უჭერს იქაურ სეპარატულ ხელისუფლებებს, ეს ფაქტია, ამას არც ვალერი ხაბურძანია უარყოფს, მაგრამ ჩვენი ამოცანა და მიზანი, რაზეც ჩვენ მოდი, ასე ვთქვათ, გული გვწყდება, რაზეც რისთვისაც ჩვენ ვიბძვით, რაც არის ჩვენი ერთ-ერთი მთავარი და მნიშვნელოვანი მიზანი, ეს არის ამ ტერიტორიების ინტეგრირება ისევ ჩვენთან და სრულ ერთიან სახელმწიფოში მოთავსება, ისე რომ არ დაირღვევს არც აფხაზების და არც ცხოვრები ოსების და სხვა ხალხების უფლებები. ეს არის მთავარი ამოცანა, ხო? ეხლა დგას საკითხი, როგორ შეიძლება ეს ამოცანა გადაიჭრას. თქვენ გესახებათ, აი რაიმე ბერკეტი პირადად თქვენ გაგაჩნიათ? ბერკეტი, რომელიც დასავლურ ვექტორზე გადის, ბევრჯერ მოვსინჯეთ, 25 წელია ფაქტიურად ამ ბერკეტს ჩვენ ვაწვალებთ, ხან მარჯვნივ გადავწევთ, ხან მარცხნივ გადავწევთ. შედეგი 0. აბსოლუტური 0-ია შედეგი. მე გარდა სხვა ანალიტიკური რაღაც მონაცემებისა, ჩემი პირადი გამოცდილებისა, რაღაც კულუარული ინფორმაციების ცოდნისა, ისტორიის თუნდაც კითხვისა, გეტყვით, ისტორიას ყველა ერთნაირად არ კითხულობს. შეიძლება ერთი და იგივე ფაქტი, ვისაც რა უნდა, იმას ხედავს ისტორიაში. მე ცოტა სხვა რამეს ვხედავ ისტორიაში და მე ანუ რას გულისხმობთ, რომ რუსეთი არ არის ჩვენი? მე მასე მძიმედ არ ვხედავ რუსეთის მიერ თავის დროზე საქართველოს ანექსიას შედეგობრივი თვალსაზრისით და ანექსიას ხო ამბობთ სიტყვას, ხო აღიარებთ, რომ ეს ანექსია? როგორ ვხედავთ მსუბუქად? 1800 პირველი წელი. ამერიკაში არის მონობა, ევროპის ზოგიერთი სახელმწიფო საერთოდ არ არსებობს ადამიანებო და თქვენ თხოვთ მაშინდელ რუსეთის იმპერიას მოიქცეს ცივილიზებული საერთაშორისო რომელსაც ახლაც უჭირს ამგვარი მოქმედება. მას უჭირს ამ ტიპის მოქმედება და ამას ბევრი ობიექტური მიზეზი აქვს. რატო არის რუსეთის იმპერია ამ ტიპის? რატო არის ამერიკის იმპერია სხვა ტიპის? იცით რა, მოდი ასე დავიწყოთ. რა თქმა უნდა, იმპერიის გარშემო მისი მეზობელი ქვეყნები ყოველთვის უმადურები იქნება, თუ ისინი იმპერიისაგან არღებულობენ პორს და არღებულობენ რაღაც გარკვეულ თავისუფლებას. ერთი ქვეყანა მითხარით ჩრდილო ამერიკის კონტინენტზე, რომელიც კმაყოფილი არის ამერიკის პოლიტიკით და ამერიკის მეზობლობით. ჩვენ უბრალოდ არ ვიცნობთ ამ სამყაროს და არ გვაქვს მასთან ყოველდღიური კავშირი, იმიტომ რომ ჩვენი საინფორმაციო საშუალებებში 5 ინფორმაციიდან 4 რუსეთზეა. ხო არ არის ახლა ეგ ლათინურ ამერიკის ქვეყნებზე, რომელიც ამერიკის გარშემო. ახლა მე კანადას არ ვთვლი, კანადა ეს არის დიდი ბრიტანეთის ფაქტიური შემადგენელი ნაწილი და ინგლისის დანამატი, ინგლისი და კანადა ერთად ამერიკის დანამატი, ну ეს ერთი სივრცეა, აბსოლუტურად ერთი სივრცეა. თავის შიდა პოლიტიკითაც, თავის საგარეო პრიორიტეტებით და ასე შემდეგ. არ არის, იმიტომ რომ ხა ამერიკა ჩვენთვის არის კარგი, მათთვის რატო არის ცუდი? აი, რატო არის იმ ლათინურ ამერიკული ქვეყნებისთვის ცუდი? ეხლა ხო აღარ არის საბჭოთა კავშირი, რომელიც იქ წააქეზებდა რაღაც კომუნისტურ რეჟიმებს, რაღაცებს შვებოდა. აღარ არის რუსეთს ამის საშუალება არ არის. ზოგადად მეგასახელმწიფოები ხშირად არიან ხოლმე პატარა სახელმწიფოებისთვის ცუდი. ამიტომ მოდი შევთანხმდეთ ერთ რამაზე. რუსეთი არის მეგასახელმწიფო. რუსეთს გააჩნია თავისი ინტერესები, ზოგჯერ მისთვისვე მცდარი ინტერესები, ის ასე ხედავს თავის თავს, ერი თავის თავს, ასე აღიქვამს. არის ამის გარკვეული ეპოქები, რომლის შემდგომ რაღაცები იცვლება, რაღაცები ვითარდება. ჩვენ ვართ პატარა სახელმწიფო, ამიტომ ჩვენ ყველანაირად უნდა ვეცადოთ, რომ არ მოხვდეთ მასთან ინტერესთა კონფლიქტში და წინააღმდეგობაში. თუ არ მოხვდებით, ეს მინიმუმ იმის საშუალებას მაინც გვაძლევს, რომ ზუსტად არ განხორციელდეს ამ ტიპის ანექსიები. ეხლა რუსეთს ყველაზე დიდი საწყისი ამისთვის აგრესიის გამოვლენების ჰქონდა ბალტიისპირეთის ქვეყნებთან მიმართებაში. თქვენ მოგეხსენებათ, რომ ბალტიისპირეთის მოსახლეობის თითქმის ნახევარი არის რუსულენოვანი. მაშინვე შეიძლებოდა იქ შექმნა ესეთი მოძრაობების, რომლებიც ამ სახელმწიფოს შეუქმნიდა პრობლემებს, ტერიტორიულადაც შეიძლება ამ ყველაფრის გამიჯვნა, იმიტომ რომ უფრო რუსეთისკენ არსებული ტერიტორიები რუსეთზე ორიენტირებული იყვნენ, მაგრამ ეს არ მოხდა. ბალტიისპირეთი, მე მგონი ბალტიისპირეთი პირიქით უფრო ევროპული სახელმწიფოები იყვნენ თელ საბჭოთა კავშირში. არა, ბალტიისპირელები კი იყვნენ ევროპული სახელმწიფოები და რუსული ენა რაღაცა ბოდიში და გენეროსავით იყო მათ.
მოსახლეობის ძალიან დიდი ნაწილი 30-დან ზოგ მათგანში 50%-მდე მაგალითად ლატვიაში თუ არ მეშლება რიგის მერი ეხლაც რუსული გვარით აყო შემთხვევაში უშაკოვუს ჩვენც ყავს ახლა რუსული გვარი და არა იქ რუსები შედიან ომის შემდეგ და ჩვენთან რუსები 200 წელი იყვნენ და ეხლა ჩემი მეგობარი არის ბათუმის მერი ერმაკოვი მაგრამ ისეთი რუსია ახლა როგორც მე ჩინელი ეგ სხვა თემა მე ის თქმა მინდა თუმცა რუსულადაც საუბრობდნენ ჩვენთან ოჯახებში ხო ესეა კი საუბრობდნენ და დედას მამა ერქვა და მამას პაპა კი იყო ქართულად ლაპარაკობდა თუმცა მე მე ქუთაისში გავიზარდე და მართალი გითხრათ რუსული კარგად არ ვიცოდი სკოლის რუსული არ იყო საკმარისი ბევრი იყო საქართველოში რა ვიცი გოიმობათაც ითვლებოდა ვინც რუსული არ იცოდა მე მახსოვს ესეთი მაშინ ქუთაისელი გოიმი ვიყავი ალბათ მაგრამ რუსული მე ვისწავლე ასე რომ პირველი აღიარებას მივიღეთ კი ბატონო გადაცემაში ბალტიისპირეთს დაუბრუნდეთ კარი ჩვენ უნდა დავსვათ კითხვა, რატო არ მოახდინა რუსეთმა პროვოცირება ეთნიკური კონფლიქტების ბალტიისპირეთში? მე პირდაპირ პასუხი დღესაც არ მაქვს და მე ვფიქრობ, რომ მან იფიქრა, რომ ეს სივრცე არ იყო მისი და სწორედ ომის მეორე მსოფლიო ომის წინა პერიოდში მის მიერ განხორციელებელი მოქმედებები რაც ბალტიისპირეთის ფაქტიურ ანექსიაში ევროპის საზღვარი იყო პირდაპირ და შესაძლოა გამოიხატა და იქ უცებ სწრაფად რეჟიმების შეცვლაში, როდესაც ხალხს ამის სურვილი არ ჰქონდა, რაღაც ამის სინდრომიც ჰქონდა. გარდა ამისა, ევროპა ყოველთვის თავის შემადგენელ ნაწილად აღიქვამდა ბალტიისპირეთს და დასუსტებულ თავის პრობლემების მქონე რუსეთს ამისთვის არ ეცალა. და იქ პრობლემები არ წარმოიშვა. თუმცა ასეთ ტიპის პრობლემების შექმნა დღესაც შეუძლია, მაგრამ ამას არ აკეთებს ან თქვათ რომ ვერ აკეთებს. ასეთი პრობლემები სად წარმოიშვა? წარმოიშვა მოლდავეთში, წარმოიშვა საქართველოში და ეხლა წარმოიშვა უკრაინაში. ასეთი პრობლემები არ არის ყაზახეთში. სომხეთი აზერბაიჯანს. მაკედან დაიწყო ყარაბაღიდან დაიწყო. სომხეთი აზერბაიჯანის პრობლემა იწყება შორეულ წარსულში და რუსებს მაინდა-მაინც იმას ნუ დავაბრალებთ, რაც თუმცა პროვოცირებული იყო, მოდი თქვა. საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ პირველი რაც იყო ეს ამაზრზე რაღაცა კონფლიქტი. ეს პროვოცირება გამოიწვია სომხების ისტორიულმა მეხსიერებამ, რომელიც მათ მე თუ მკითხავთ ეხლა შეიძლება ისეთ რამე თქვა რომ რაღაც აღშფოთებას უნდა რა თქმა უნდა ერს უნდა კონდეს ისტორიული მეხსიერება მაგრამ ისტორიულ მეხსიერებას არ უნდა გადააყოლო ყველა და ყველაფერი იყო თურქების მხრივ მათ მიმართ ასეთი სამხედრო ოპერაცია რომელსაც ზოგიერთი უკვე აგრესიად გენოციდად აღიარებს სხვათა შორის ჩვენ პოლიტიკურად სწორად მოვიქეცით რომ ამ კამპანიაში არ ჩავერთეთ, მაგრამ სამაგიეროდ დავდექით და ვაღიარეთ ჩერქეზების გენოციდი, სადაც არავინ არაფერს არ გვეკითხებოდა. თუ აქ ჭკუით ვიქცევთ. ძალიან სახიფათო. ჭკუით არ ვიქცევთ. მე მაინც სხვა ტიპის კონფლიქტად მიმაჩნია აქ რუსებს მე ვერ ხედავ, იმიტომ რომ დღეს რუსების მიმართ სომხებსაც ნორმალური დამოკიდებულება აქვს შედარებით და აზერბაიჯანელებსაც. ანუ ეს კონფლიქტის ეს მხარეები არ თვლიან, რომ რუსეთი აქ მთავარი პროვოკატორი თორე მცირედ პროვოკაციებს რუსეთი იმხელა ჩვენ ხო ვთვლით ნუ ახლა ჩვენ რო ვთვლით ეს ხო არ არის მართალი ანალიზს ვერ ვაკეთებთ რა არ არის მართალი არა ჩვენ ანალიზს ვერ ვაკეთებთ იმისა რომ რა ხდება იქ არ ვიცით ეს ჩვენ გვინდა აფხაზეთი და ოსეთი არ არის რუსეთის წაქეზებული როგორ არ არის მართალი აფხაზეთი და რუსეთი რა თქმა უნდა რუსეთის წაქეზებულია მე ვამბობ კიდეც რომ დავანებოთ თავი ხო ოკუპაცია სხვა ტიპის ტერმინი ეს არის უფრო მძიმე ტერმინს ხმარობ მე და ვითხოვ რომ მოდი ეს ასეთი ტერმინი არ არსებობს ეს არის წაქეზებული და მხარდაჭერილი სეპარატიზმი აბსოლუტურად ოკუპაცია იგულისხმება მართულხლართები მოიწევს და მოიწევს აქეთ და ის ტერიტორია ქართული სოფლების აი აქ იგულისხმება ყველაზე მეტად ოკუპაცია დაუკვირდა ეს მართულხლართები სხვათა შორის სააკაშვილის დროს დაიწყეს და მაშინ ხმა არ ამოიღეს იმიტომ მათ არ აწყობდათ დღესდღეობით მე ვფიქრობ კარასინი აბაშიძის ასე ვთქვათ ფორმატშიც თუ მოხდება ბოლოს და ბოლოს იმის გარკვევა რომ ნუ ეს ამათ გახავთ ეს ხა მე მესმის რომ გამ გაყვანაში ჩვენ ვერ ჩავერთვებით იმიტომ რომ საერთოდ არ ვაღიარებთ იქ საზღვრის დადებას მაგრამ ელემენტარული პოლიტიკის გარეთ მოლაპარაკება იმისა რომ არსებული საცხოვრებელი რაიონები არ გაიყოს შუაზე და არ მოხდეს ასეთი ხელოვნური გამიჯვნა მე მგონი ამაზე ლაპარაკი შეიძლება და ეხლა რუსების მიერ იქ საოკუპაციო მართულხლართების გაყვანა ჩვენ ფიზიკურად
ვერ შევაჩერებთ. ეს მაშინ ისევ კონფლიქტის გაღვივებას გამოიწვევს და ამის გამო რომ კონფლიქტის გაღვივებას გამოიწვევს და არ ვერევით, მაშინ ჩავერევით სხვანაირად. აი სახელმწიფო პოლიტიკა სად არის ამ დროს? აბა რა უნდა გააკეთო? უძლური ხარ ხო? ფიზიკურად ვერ მოერევი. მე მაგალითად შეაჩერო აგრესია. აი რა ხდება, იცით, როგორც კი რაღაც მე პირველად დავინახე დადებითი მომენტები აბაშიძე კარასინის ფორმატში. როდესაც აბაშიძემ რაღაც სიმართლე თქვა და აატყდა ერთი ამბავი, ეს დახურეთ, ზურა აბაშიძეს დააბრალო პრორუსულობა, ზურა აბაშიძეს დააბრალო, ესა ნუ სისულელი აბსოლუტური კაცი არის. დაბადებით პროდასავლელი, რომ დაიბადა, მიუხედავად იმისა, რომ ირაკლი აბაშიძის და თქვა საბჭოთა პერიოდის პოეტის ოჯახში დაიბადა, ისინი ცოტა უფრო დასავლურად იზრდებოდა, ისიც მასაც ვიცნობ ბატონ ვახტანგს და შინაგანათაც ასეთია ჩვენ ვისაუბრებთ. ნუ დააბრალო, მაგრამ ნუ კაცი ამდენი ხნის საუბრების განმავლობაში რაღაც რეალურთან მიდის და ხვდება, რომ მარტო ამ საუბარს აზრი არ აქვს, თუ კონკრეტული საკითხები არ გადაცდა. მე მაგალითად ძალიან დადებით მომენტად ჩაუთვლიდი, თუ რუსებთან მოხდებოდა დალაპარაკება, ისინი აღარ აიღებდნენ ხელში საბჭოთა პერიოდის რუქას და თუ მაინდა-მაინც გახყავთ იქ, ჯერ თუ შეაჩერებდი საერთოდ ამის გაყვანას ხო კარგი, მაგრამ ნუ ძნელად მიმაჩნია ეს ამ ეტაპზე ამის წარმოქმნა, მაგრამ თუ მაინდა-მაინც გახყავთ ის მაინც გაკეთდეს, რომ იქ უკვე გაჩენილი სოფლები, რომელიც საბჭოთა პერიოდში არ იყო, გვერდი აუარონ იმათ და დატოვონ ასე ვთქვათ, ჩვენს მიერ კონტროლირებად ტერიტორიას. ამაზე მოლაპარაკება მე მგონი შეიძლება ოსებთანაც და რუსებთანაც და არ უნდა გაკეთდეს ისეთი რამ სასაფლაო იქეთ მხარეს დარჩეს და აქეთ მხარეს მოსახლეობა. და საკუთარი ხედ მე ვიყავი ჩასული აი მაშინ დუანში და დიჯში და აი ამ საზღვრისპირა სოფლებში, ეგრეთ წოდებული საზღვრისპირა და თავის ხელით ადამიანებს დააშლევინეს საკუთარი სახლები. და თან რაღაც ვადა დაუთქვეს, რომ უნდა მოესწროთ ამ სახლების დაშლა და აი ტირილი ცრემლები შლიდნენ და მიკონდა ხელისუფლება არ საუბრობს. ეს ძალიან საშინელება ადამიანებს. როცა ხელისუფლება არ საუბრობს ამ საკითხზე, ეს ხალხი არიან უკაცრავად და უპატრონოდ იქ მიგდებული და არანაირად არ შეიძლება. მე მაგალითად თუმცა იყვნენ ჩასული ხელისუფლების წარმომადგენლები არაერთხელ და რაღაც გარკვეული იქ რა უნდათ, კაცო, დვანში და დინში მოლაპარაკება მიდის აგერ ჟენევაში და იქ უთხრან, რომ მაგრამ მოსახლეობასთანაც უნდა ჩავიდნენ ხოლმე, აბა რა უნდა. მოსახლეობამდე არ უნდა მივიდეს ეს სიმძიმე, მე მაგას ვამბობ. არ უნდა მივიდეს, ჩასვლას რა აზრი აქვს, მე ჩადიან ამ საწყალ მოსახლეობას დატოვებენ კიდევ უფრო გაღეზიანებულ და გაბრაზებულ ჩვენი ხელისუფლების უნარობით და რა, შედეგი რა არის? ასეთი არ დახმარება მინდა და არ ჩამოსვლა მე რო იქ ცხოვრობ. ბატონო ვალერი, მოდით, პირველი ზარია ჩვენთან პირდაპირ ეთერში, მოვსვენოთ მსმენელს და მაყურებელს და შემდეგ განვაგრძოთ ძალიან საინტერესო საუბარი. მე მგონი გაითიშა. მოგესალმებით თუ ხართ ეთერში? არა, გაითიშა. აღარ დაგველოდა და კარგი, რა ვიცი, დარეკეთ 2388 არის ჩვენი ტელეფონის ნომერი და Skype-ის მესამე ლათინური ასოებით უშიშროების მინისტრია და ზარებს ახშობს. რა ვიცი, ბატონო ვალერი, აი ძალიან რთული არის, მე მგონი ის თემა, რაზეც ჩვენ ვლაპარაკობთ და ფაქტ კიდე არის ზარი, მოდით. აღარ დავასრულებ შეკითხვას მაშინ და მოусვენოთ მსმენელს და მაყურებელს. მოგესალმებით, გისმენთ, გამარჯობა ეთერში. მოგესალმებით. გამარჯობა. გამარჯობათ. რა არის იცით, უსოფობია გასაგებია ამ ქვეყანაში. ამეტალია უსოფობია, მაგრამ წინვალეთ შლის ამ თემას ვალერი კვარაცხელია და ერთი შტაბეშილება მჩება, თვითონ ობიექტივი ჟურნალისტები არ უყურებენ. შაბათს და კვირას გადის უბრწყინვალესი გადაცემები, რომელიც ნამდვილად ერთადერთი თუ არა ჟურნალისტი, რომელიც ექსპერტი ბრძანდებით, ტელეექსპერტი ბრძანდებით, თქვენ რა არის რუსეთი, ხო? რუსეთი თავის ინტერესებს, ისე როგორც ამერიკა გავიგოთ თეთრ და სამუდამოდ, ხო? წერია თუ ვინცა, უნდა დაველაპარაკოთ. მადლობთ. გასაგებია, მაგრამ ესე რაღაც იმპერატიულ ტონში ნუ გეჭხუბებით. თუ მოგწონთ იმის გადაცემები, უყურეთ, არავინ გიშლით, მაგრამ მე მეგონა გაგლანძღავდა და თუ მე აქეთ მხარეს ყოფილა. ხო, რაღაცა ძალიან მოდაში არის ეხლა, რაღაცა გარკვეულ ნაწილში საზოგადოების, სწორედ აი ეს მსგავსი პოზიციები და თუ კი წამოგცდა, რომ დაუშვათ არ მოგწონს რუსეთის პოლიტიკა, ან ართული მას აი სამწუხაროდ იქითაც პირიქით, ეხლა უკვე ასე ილანძღებიან რა, ნაწილი ისე ილანძღება, მეორე ნაწილი. მე ხო გეუბნით არგუმენტი შენახან პუტინის მონა და რუსებს. არა, ეს არასერიოზული ლაპარაკია. სამწუხაროდ იქეთა მხრიდანაც, ანუ
იქეთა ჩემი მხარე გამოდის, ხო? აქედანაც არის ახლა ხალხი, რომელიც რაღაც ილანძღება, იგინება ხალხო, ვიფიქროთ, ვიაზროვნოთ და რაღაც დავждეთ. მე ბოლო პერიოდში არ მახსოვს არც ერთი პოლიტოლოგის, არც ერთი ეკონომის, პირველ რიგში ეკონომისტის სერიოზული ნაშრომი ამ თემას. რა გველოდება, რა აქვს ქვეყანას აი ელემენტარულ რაღაც ესეთ მას გეტყვით. ხორვატიამ, როდესაც დამოუკიდებლობა მოიპოვა იუგოსლავიის დაშლის შემდეგ, უტრირებას უკეთე, მაგრამ თვითონ გააკეთეს ამ თემის უტრირება. მოიხედეს შუა ევროპაში აღმოჩნდნენ. რა უნდა აკეთოს ხორვატიამ შუა ევროპაში? რაღაცა ფუნქცია ხო უნდა კონდეს. და თელმა ერმა დაიწყო ფეხბურთის თამაში, გაგიგვირდებოდ. დღეს ხორვატიელი ფეხბურთელები ქვეყნის ეკონომიკაში შეაქვთ დაახლოებით 30-დან 40%. მწვრთნელები ანუ საბჭოთა კავშირის დროს ჩვენთან იყო ძალიან. ეხლა ეს ფეხბურთის თამაში შეგვეძლო, ეხლა რა ჯანდაბა დაგვიმართა, ესეც რუსების ბრალი ხო არა, აი მიკურს, აი მკითხულობ სულ რა ჯანდაბა და ფეხბურთს რატო ვერ ვთამაშობთ? ვიცი, ვერ გეტყვით. მეც მიჩდება სულ ეს აზრი. ბატონო ვალერი, აი მე სულ ვცდილობ ხოლმე, მით უმეტეს ჩვენ რამდენჯერმე შევხვდით პირდაპირ ეთერში, მე რა ჩართვით და Skype-ით, ანუ ინტერვიუ ჩვენი შედგა არაერთხელ და ყოველთვის გისვამთ ხოლმე ამ შეკითხვას. აბსოლუტურად გეთანხმებით იმაში, რომ აი დაუშვათ საზოგადოებაში არის ხოლმე მოდური ტენდენციები და ეხლა არის ერთგვარი მე არ მინდა არავის ვაწყენინო, ვინც დაუშვათ რაღაცა მსგავსი ტერმინებით საუბრობს, მაგრამ არის ხოლმე ეხლა არის აი ეს მოდური ტენდენცია, რომ პუტინის თქვენ რომ ბრძანეთ, რაღაცა გარკვეული ტექსტები თუ არ გამოიყენე, ესე იგი ხარ ჩამორჩენილი და ასე შემდეგ. ანუ აუცილებლად რუსეთზე ვინც ილაპარაკებს, პუტინის მონა უნდა დაუძახო, პუტინს უნდა რაღაცა ხმამაღლა შეაგინო და ასე შემდეგ. ნუ ეს მათი საქმე არის და ყველა მოდას თავის მიმდევარი ყავს, მე მესმის. მაგრამ აი ამის ფონზე ვერც ერთხელ ვერ ვნახე დაუშვათ ადამიანი, აი თქვენ ხართ იმის მომხრე, რომ რუსეთთან კონდეს ლოიალური და პარტნიორული ურთიერთობა, უფრო მეტიც, ხო? არა მხოლოდ ლოიალური ენადამება. მაგრამ მე ვერც ერთხელ, აი ვერც ერთ ჩვენ საუბარში ვერ მივიღე ის მყარი არგუმენტები, რატომაც მე თქვენ უნდა დაგიჯეროთ. არ მყოფნის ყოველთვის აი ეს არგუმენტები. მაინც ვერ ვიღებ ამ თეორიას, რომ რუსეთი არის ჩემი პარტნიორი, ყველაფერი იმის შემდეგ, რაც ჩვენ გამოვიარეთ და მე მისი მაინც არ მჯერა. აი თქვენი არგუმენტები, მიუხედავად ამდენი დაუშვათ შეხვედრისა, საუბრისა, მაინც არის ჩემთვის არასაკმარისი. როგორც ჩანს, საზოგადოებისთვისაც ესევე არასაკმარისია და აი ამიტომაც მე აუცილებლად უნდა წაგიკითხოთ ბატონი დავით მიროტაძე გვწერს სოციალურ ქსელში, შეკითხვა მაქვს, კითხეთ თუ არ დამზარდებითო. ხელფასი რამდენი გაქვთ ახლა FSB-შიო, იქნებ ღირსო, რა ვიცი, იქნებ ჩემთვისაც ღირსო, ძალიან მომაწვა ბანკის ვალებიო და რა ვიცი. კი ბატონო, ეს ნახევრად ხუმრობით დასაკვირველია. ხელფასი ერთ კაპიკსაც არ მისცემენ. თუთანახმა ფარულ თანამშრომლობაზე, ანუ აგენტობაზე აქცევენ თავიანთ აგენტად და გააკეთებენ საქართველოსთვის ცუდ საქმეს. ამაზე თანახმა თუა კი ბატონო. მე ვიმეორე, მე ღიად მაქვს ურთიერთობა რუსულ პოლიტიკურ ისტებლიშმენტთან და ამაში FSB-სთან გაქვთ თუ არა რამე შეხება? ახლა ჩემი მეგობრები, ზოგი მუშაობს იქ, ზოგი აღარ მუშაობს. ზოგთან პირდაპირ გეტყვით, ცოტა ესეთი გართულებული ურთიერთობებიც მაქვს, გარკვეული პიროვნული მომენტების გამო და იქ უნდა გითხრათ, რომ ასე ერთგვაროვნად არ არის საქმე. იქ ქართველები არიან ერთმანეთის პირველი მტრები და ხელისშემშლელები რაღაც რუსულ ანუ თქვენ ხელს გიშლიან თორე თანამშრომლებში იყო. აი როგორც ამერიკულ ჩვენი რაღაც უცნაური განცხადება. უცნაური კითხეთ მოსკოვში მცხოვრებ ქართველს თუ სურს სხვა ქართველთან ურთიერთობა. არა, სხვა შეკითხვა დავსვე მე ახლა. ანუ თქვენ წინააღმდეგ შემთხვევაში ითანამშრომლებდით FSB-სთან, თქო, ამის კითხვა მინდოდა. არა, FSB-სთან კი არ თანამშრომლობ. მე მინდა რომ FSB-ს რაღაც საშუალებები ჩემი ქვეყნისთვის გამოვიყენო და იქ რაღაც ცუდი განწყობები, აი ესეთი ფარული თანამშრომლები, რომლებიც მიდიან და რაღაც სისულელებს. არა, აგენტობას არ გაკადრებთ გენერალი კაცი. მე თვითონაც არ მკადრებენ, იმიტომ რომ მათი კოლეგა ვიყავი. შეკითხვაშიც არ გაკადრებთ მსგავს რამეს. გენერლობას მივაღწია და მათ აქვთ ეს, რომ ასეთი რამ სპეცსამსახურებში არ ხდება, ახლა გენერალს ასეთ რამეს არ, ასეთ რამეები სწორედ ასეთ გუმბარიძის არის ხო არა? ინიციატივიან ხალხს უწევს, ხო გუმბარიძის არის. მე გენერალი ვარ და აგენტები შენაერები მყავს. ნუ ჩვენ გადავედით იმ არგუმენტების თემიდან.
ბატონო ვალერი, ბოდიშს გიხდით, სანამ დაიწყებთ, იმიტომ რომ მე უკვე სხვა თემა ამოდით კიდევ ერთ ზარს მივიღებ. თქვენის ნებართვით მოусმენთ მსმენელს დამაყურებას. მოგესალმებით, ეთერში ბრძანდებით, გამარჯობა. ისაუბრეთ ეთერში. დიახ, გამარჯობა. გამარჯობა. მოგესალმებით, კალბატონო მაკა, ბატონო ვალერი, მოგესალმებით. ერთი ასეთი შეკითხვა იბადება. რუსეთის ვაგინებელი ძალიან არის ნაწილი საზოგადოების, არის ნაწილი მაქებანი. მაქებათა სიაში შეიძლება არა ვარ, მაგრამ ერთი შეკითხვა იბადება ასეთი. ჩვენ ხელისუფლებას, როდესაც შეიცვალა ხელისუფლება 2012 წლიდან, რომ რუსეთთან ან პრეზიდენტი, ან თავრობის მეთაური შეხვედრილი იყო, კონსულტაციები გაიგოს, შეხვედრას რა უდგას წინ, მოხდებოდა თუ არა აფხაზეთისა და ოსეთის ასეთი აღიარებები და ასეთი ურთიერთკავშირი რუსეთსა და აფხაზეთს შორის. ხო შეიძლებოდა რომ თუ შეიძლება რომ ჩემი აზრი თქვა, ხო შეიძლება რომ ეთქვათ რომ ცოტა ხან გვაცალე იქნება რა ხდება, რომ ხელშეკრულება არ გააფორმოს აფხაზეთთან, არ გააფორმოს სამხრეთ ოსეთთან და ცოტა ხან გვაცალეთ რომ დაალაგდეს ურთიერთობა. და ასეთი შეკითხვა მაქვს, თუ ეს იქნებოდა დადებითი საქართველოსა და რუსეთის ურთიერთობისათვის. დიდი მადლობა. რა ვიცი, შეკითხვა თქვენთან არის ბატონო. შეკითხვა დასაგებია, რა თქმა უნდა, მე ვთვლი რომ ეს აუცილებელიც იყო, მაგრამ მოდი ასე ვთქვათ, ახალად მოსულ ხელისუფლებას არ იყო გამბედაობა. ახლად მოსული ხელისუფლება დღეს იმყოფება სწორედ აი ამ დასავლური ლობის შანტაჟის ქვეშ და რეალურ ნაბიჯებსაც ვერ დგამს. პირველი პრობლემა, რაც დღევანდელ ხელისუფლებას ამ თვალსაზრისით აქვს, ეს არის, რომ მას არ გააჩნია პირდაპირი ბმები დასავლეთთან და პირდაპირი ლობი. თქვა, პიროვნული ლობი არ გააჩნია პრემიერ-მინისტრს, გარკვეული ლობი გააჩნდა თავისი USAID-ში მგონი მოღვაწეობდა მარგველაშვილი მას, მაგრამ აი პოლიტიკურ წრეებში მასაც არ ქონდა და ამას დაერთო კონფლიქტი პრეზიდენტსა პრემიერს შორის და ამიტომ პირველი ვინც ამას გაბედავს, მას ჩაკოლავდა არა მარტო ოპოზიციური პოლიტიკური ძალა ნაციონალური მოძრაობის სახით, არამედ შიდა პოლიტიკური ძალები. თუმცა წინა ხელისუფლებას ჰქონდა ძალიან ძლიერი კავშირები, პრაქტიკულად, რა ვიცი, დასავლეთის ორიენტირი მათი ძალიან ძლიერი იყო. მაგრამ მიუხედავად ამისა, რუსეთმა მაინც მოახერხა, ხო? აი ეხლა რო ყვირიან პუტინიო, ეს ხო მაშინ მოხდა. მათ დასავლეთთან ჰქონდათ კონტაქტი, მაგრამ შეწყვიტეს რუსეთთან კონტაქტი აბსოლუტურად. მტრად გამოცხადდა. გადავიდნენ აი ამ ტიპის არგუმენტებზე პუტინის მონა, ლილიპუტი, ჟანგიანი ტანკები, ჟანგიანი ტანკები. ანუ ღია კონფლიქტში შევიდნენ უკვე. ნუ ეს სააკაშვილის პიროვნული თვისებები იყო და სამწუხაროდ პიროვნული თვისებები ძალიან ბევრ ამას განაპირობებს პოლიტიკაში, მარტო ობიექტური პროცესები არ არის. რა თქმა უნდა, დადებითი იქნებოდა, ეს ჩასვლა უნდა მოხდეს, მაგრამ დღევანდელი ხელისუფლება არის ამ შანტაჟის ქვეშ. მე კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ადრე ვთქვი, ზურა აბაშიძის ამბავს კულუარული ინფორმაცია მაქვს, როდესაც ეს პარლამენტში დაიბარეს და ფაქტიურად კედელთან მიაყენეს იმის გამო, რომ მე მგონი კვიპროსზე, სადღაც მისი მეგობრის დაბადების დღეზე იყო და გვერდზე იყო სახლი პრიმაკოვის. და პრიმაკოვიც გადმოვიდა ამ დაბადებასა და ეს როგორ გაბედე, რომ პრიმაკოვს დაბადების დღეს შეხვდა ესა ჩიორა თაკთაკიშვილმა და საქმის გარჩევები მოუწყოს და ბატონმა ზურაბმა თქვა, რომ იცითო, აიო, მეგობარიო, მოსკოვში პატიჟებს ამდენი ხანია დაბადების დღეზე და იქაც ვერ ჩავსულვარ. როგორ შეიძლება რუსეთს საქართველოს მოლაპარაკებაში დანიშნულ სპეციალური წარმომადგენელი მოსკოვში არ იყოს ნამყოფი? ამიხსენთ, როგორ შეიძლება თუ არა და ეს შიშის ფაქტორი. მე აი უკაცრავად და ეხლა ხანს ამბობდი სწორედ ამას და მინდა გავიმეორო ნაციონალურმა მოძრაობამ ამ ბოლო დროს არა ზოგადად აი ისინი როგორც ებრძოდნენ ქურდებს და დაამარცხეს ეს ქურდული სამყარო ხო თავის თქმით თითქოს გადაიბარეს და თვითონ შექმნეს რაღაცა გამოგონილი კანონები, წესები, ტერმინები, რაც ქურდებს ახასიათებდა. თუ იმ ტერმინს არ გამოიყენებ, ესე იგი არაქურდი არ ხარ მართალი, თუ არ დაიყვირე პუტინ რაღაცა არ ხარ სწორი. აი ეს თითქოს მიიღო შანტაჟის სახე და ვინც ჩვენსკენ არ არის ის ჩვენი მტერია. ზუსტად ქურდული მენტალიტეტით მართავდნენ ქვეყანას და დღემდე ამას აკეთებენ. ქურდი რომელიც იპარავდა და სახლებში დადიოდა, ეს ეპოქა იყო სადღაც 30-იანი წლები, ასე მეორე მსოფლიო სამომავლო ომის
დაწყებამდე. ამის შემდეგ ქურდები მენტალობაში დარჩა. ხო, ქურდები გახდნენ ავტორიტეტები, რომლებიც თავიანთი ამ ავტორიტეტით და კანონს გარეშე მართველი ძალა რაღაცა გარკვეულ. ჯერ ეკონომიკას მიადგნენ და ამის შემდგომ რაღაც იქ სოციალურ პროცესებსაც მართავდნენ ქუჩაში. ანუ ეს არის კანონგარეთ, სახელმწიფოს გარეთ მყოფი ძალაუფლება. სააკაშვილმა გააკეთა კანონს გარეთ, კონსტიტუციის გარეთ მყოფი ძალაუფლება, ამ ძალაუფლების სათავეში მოიქცა თვითონ და ეხლა საქართველო არის ერთი უბნის ტოლა ქვეყანა რუსეთის მასშტაბებით, ხო? თქვათ იქ ერთი უბანს თუ აკონტროლებს ქურდი, რომელიც სადღაც იქით კრასნოიარსკის მხარე, ახლა თვითონ დაჯდა ერთ ქურდად და მართავდა ამ ქვეყანას. დღემდე ესეა სამწუხაროდ, აი თავიანთი მოგონილი კანონებით აშანტაჟებენ სხვა ადამიანებს და რაღაცა ერთგვარი შიში გაქვს. სამწუხაროდ მე უნდა ვთქვა, რომ ეს საიტაცა ნიჭიერმა თაობა, მე ვერ ვიტყვი ესე ნიჭიერი თაობა არ არის, მაგრამ იმდენად არიან გატაცებული, ხა მაქვს Facebook-ში ურთიერთობა ვიღაცებთან, ამ ტიპის ჯგუფებთან, იმ ტიპის ჯგუფებთან, ნუ აი რაც უფრო მეტი გახცნილების პროპაგანდას აკეთებენ, რაც უფრო რაღაც ეს ითვლება, რატომაც აქ რუსულ ჟანგონს ხმარობენ პარადვინუტობად. რუსულ ჟანგონს ვერაცდნენ. ისეთი ხალხი ხმარობს რუსულ ჟანგონს, რომელსაც საერთოდ არ უნახავს რუსეთი და რუსულიც არ იცის. ანუ ესეც საჩვენებს, რომ ჩვენ ამ სამყაროს ნაწილი ვართ. გეოგრაფიულად ვერ ვცილდებით ამ სივრცეს და სფეროს. ჩვენ დიდი თემა დავიწყეთ, რომ აი არგუმენტები გჭირდებოდა თქვენ რატომ და მე ვერ წავედი. ჯერ ერთი დავიწყოთ იმით, რომ პოლიტიკაში და საერთოდ ქვეყნების მტრობა და მეგობრობა არ არსებობს. მტერი და მეგობარი არ გამოიყენება ქვეყნების მიმართ ეს ტერმინი. გამოიყენება პარტნიორები და ერთმანეთის მოწინააღმდეგეები. ეხლა ეს ომში გადაიზრდება თუ სხვა ეკონომიკურ ხასიათის ჭიდილში თუ ომში თუ ცხელომში, ხო ეგ უკვე სხვა საკითხია. სულ რამდენიმე წლის წინ, მოდი ასე ვთქვათ, შევამოკლოთ ისტორია, მეორე მსოფლიო ომიდან დღემდე მაქვს ხედველობაში, გერმანია და საფრანგეთი იყვნენ ერთმანეთის თუ აი ამ ტერმინებს ვიხოთ, რომელსაც ხმარობდნენ, მე არა ვარ მაგის მომხრე, მტრები იყვნენ. პარიზი აიღო გერმანიამ, პარიზი. და იქ საოკუპაციო გერმანიამ არა მხოლოდ პარიზი აიღო იმპერია. მე ფრანგებზე და გერმანელებზე ვლაპარაკობ დღეს, რომლებიც შეადგენენ ევროკავშირს. ახლა ევროკავშირი დანარჩენი ქვეყნები ფაქტობრივად არ არსებობენ, ეს არის დანამატი აბსოლუტურად. დღეს პარტნიორები არიან და წარმოადგენენ ფაქტობრივად ერთ ქვეყანას. ევროკავშირი უკვე სახელმწიფოა, მას სახელმწიფოს ბევრი ნიშნები უჩნდება. ახლა ჯარზე ლაპარაკობენ, ფულის ერთი სისტემა აქვს. და მეტი სახელმწიფო არაფერი არა, პარლამენტსაც ირჩევენ. ეს თითქოს რაღაც დასაბალანსებელი იყო მეგა ამერიკასა და მეგა რუსეთს შორის რაღაცა გასაწონასწორებელი, თუმცა მე პირადად ძალიან სუბიექტური აზრია ჩემი, რომ დიდად ვერ გაამართლა და ვერ დააბალანსა. ვერ გაამართლებს, იმიტომ რომ მათ აიკიდეს, ასე რომ ვთქვათ, ჟარგონით, ბევრი ისეთი ქვეყნები, რომლებიც სარჩენია და ჩამოიკიდეს. ხო, ჩამოიკიდეს და იცით რა, პოლიტიკა და ეკონომიკა გულჩვილობას და რაღაცას ვერ იტანს. ბალტიისპირეთი რომ ხელოვნურად გახადეს უცებ ევროკავშირის წევრები, ეს ფაქტია, მათი ეკონომიკაც საჩუქრია. პრინციპული საკითხიც იყო რუსეთთან მიმართებაში. ჩვენ დროს ჭკვიანი ბალტიისპირელები, რომლებიც იყვნენ კარგი მსახიობები, კარგი მომღერლები, ნუ ახლა სხვა სფეროში არ ვიცი როგორ წინავდნენ, რაღაც იქ ტექნოლოგიებიც უფრო იქეთ ვითარდებოდა, რადიო იყო სპიდოლა, ასე მახსოვს რიგა უშვებდა რაღაც ამ თემებში ისინი ძლიერები იყო. დღეს მათი პროფესია არის ევროკავშირში ელექტრიკი და სანტექნიკი. არა მხოლოდ ჩვენ ვართ განთქმული ქვეყანა, სადაც ტაქსის ბრძოლს აქვს 2 დიპლომი, ხო ესე? ნუ ახლა ჩვენ უმეტესობა ტაქსის ბრძოლა. მაგრამ ჩვენ ტაქსის ბრძოლებს დიპლომი, ტაქსის ბრძოლათაც ვერ გაჭრეს სამწუხაროდ, ამაში უბედურება. ხო, ეს ერთი თემა, ანუ მტრობა, ეს არ არის ზოგადად პრობლემა, თუნდაც ისტორიის მოკლე მონაკვეთშიც კი. ეს ერთი თემა. მეორე თემა, ეს არის არსებული ერთიანი ეკონომიკური სივრცე, რომელიც არსებობდა და დღეს საქართველოს ელემენტარულად რუქაზე დახედვა უნდა, გლობუსს უნდა შეხედო უფრო კარგად აღიქმება ხო მთელი მსოფლიო. საქართველოს თავისი ეკონომიკის განვითარება რო დაიწყოს, რა უნდა ვაწარმოოთ ჩვენ კონკურენტუნარიანი ისეთი, რომელსაც მივაწვდით ევროპაში და იქნება კონკურენტუნარიანი ხარისხის და ფასის მიხედვით. ხარისხის პრობლემა არის ის, რომ ახალ ტექნოლოგიებს არავინ არ იძლევა.
რაც არ უნდა დიდი ფული იხადო, ყოველთვის იძლევიან ჩამორჩენილ ტექნოლოგიებს. ამ ტექნოლოგიების შემქმნელები ჩვენ ვერა ვართ და რჩება ლოჯისტიკა. ლოჯისტიკაშიც უკანა ვართ ყველაზე, იმიტომ რომ ევროპასთან ყველაზე მეტად დაშორებულები ვართ. ლოჯისტიკათაც ფასი ზედმეტი გვაქვს. ამიხსენით რა პროდუქცია? ერთადერთი პროდუქცია, რაც ბუნებრივად გვაქვს და კონკურენტ უნარიანი შეიძლება ყოფილიყო, ეს არის ბორჯომი. ბორჯომმაც ვერ გაკაჩა ისე ჟარგონს. ვერ გაკაჩა. მარტო ერთი რაღაც სეგმენტი თავისთავად. მეტი რა გვაქვს? სოფლის მეურნეობას მიუდგეთ. თქვენ ახლა როგორ გონიათ სოფლის მეურნეობას ჩვენ შეიძლება ვაჯობოთ კლიმატურად უკეთეს პირობებში მყოფ პორტუგალიას, საბერძნეთს, სამხრეთ იტალიას, ესპანეთს და თურქეთი აგერ ყველაზე დიდი კონკურენტი ჩვენი სოფლის მეურნეობაში. საქართველოს შიგნით გვიწევენ კონკურენციას. პომიდორი, ქართული პომიდორი, რომელიც 1000-ჯერ უკეთესია გემოვნებითი თვისებებით და ჯანმრთელობის თვალსაზრისით, თურქულ პროდუქციას ვერ უწევს. ირანულ მწვანელს ვერ უწევს კონკურენციას ქართული მწვანელის საქართველოსშივე. ამიტომ ჩვენ უნდა მოხვდეთ ისეთ სივრცეში, სადაც ჩვენ პრეფერენციებს მოგცემთ. პრეფერენციებში რა მაქვს ხედულობა? იმის გამო რომ ჩვენ რაღაც პოლიტიკური დათმობები გავაკეთეთ, ეს არ უნდა იყოს, ახლა წავიდა ეს რომ აი სუვერენიტეტს არავინ არ დაგვათვალებს. რაღაც ფორმები იქნება, რაღაც პოლიტიკური მოთხოვნები, რაც შეიძლება რა სახით წარმოგიდგენიათ რუსეთს? მე შემიძლია ეს წარმოვიდგინო, რომ რუსეთი მოითხოვს კავკასიის გაკონტროლების სამხედრო და რაღაც პოლიტიკურ ბერკეტებს. საქართველოს ტერიტორიიდან. ახლა მანდა მაინც ბაზა არის უკვე ორი საქართველოს ტერიტორიაზე. ნუ ახლა ის ბაზა ალბათ თუ რაღაცაზე შევთანხმდებით, რომ ეს ამ ტერიტორიების ინტეგრაციას ნელ-ნელა ვიწყებთ, იქ აფხაზებსაც და ოსებსაც დავითანხმებთ და ნუ გამოურიცხავთ ამ პროცესებიდან ჩვენ. აი რატომ ყავს ყველას გონია, რომ მარტო საქართველოს რუსეთის ურთიერთობა გადაწყვეტს ამ ასე ვთქვათ სეპარატული რეგიონების საკითხს. აფხაზებს და ოსებს არაფერს არ ვიკითხებით. აუცილებლად უნდა ვკითხოთ. ხო და მათ უფრო კვეთრი და უფრო რადიკალური სახალხო დიპლომატია ნოზეა, საერთოდ კონტაქტები აღარ უფრო კვეთრი და უფრო რადიკალური განწყობა აქვს. კი არის იქ აფხაზთა რაღაც ჯგუფი, რომელსაც ასევე არ მოწევს რუსები იქ აიდგილარას მოხუცები გამოიყვანეს აი ამ შეთანხმებასთან დაკავშირებით. არა, ძირითადი მიმართულება ვიცი ერთ ჩემთვის ცნობილია. ამით არ ქმნიან. ანუ მეორე თემა რაღაცა ესეთი ეკონომიური და ესეთი გლობალური. მე ვფიქრობ, რომ საქართველოს პრობლემები არ გადაიჭრება, თუ არ გადაიჭრა ზოგადად აზერბაიჯანს სომხეთის პრობლემაც. აი მე იმდენად მიბმული მიმაჩნია ეს ყველაფერი. ანუ მაინც კავკასიას ცალკე ხედავთ თქვენ. რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა, კავკასიაში მე ვფიქრობ, რომ თანამედროვე რაღაც სიტუაციების გათვალისწინებით, აზერბაიჯან, თურქეთის ურთიერთობის გათვალისწინებით, შეიძლება რაღაცა ესეთ რეგიონალურ გაერთიანებაზე ვიფიქროთ, სადაც თურქეთიც მიიღებს მონაწილეობას და რუსეთიც მიიღებს მონაწილეობას. სხვანაირად ამათ ვერ ჩავთავდი. მაშინ წმინდა რაღაც ამიერკავკასიის კონფედერაცია უნდა გაკეთდეს, რასაც თავისთავად პრობლემები ექნება. და რაც უფრო გლობალურია, ეს პატარა სახელმწიფოები, ჯუჯა, თვითაღიარებული სახელმწიფოები უფრო იძულებულნი ხდებიან ამაში ჩაერთონ. ეხლა როცა რუსეთი ლაპარაკობს სომხეთთან, აზერბაიჯანთან, საქართველოსთან და თურქეთთან, მათი ადგილი ნაკლებია იმ სუფრაზე. მათ მოიწვევენ, მაგრამ სიტყვის უფლება გასაბრაზებლად კი არ ვამბობ. ნუ ასე იქნება, ეკონომიურად იქნება ასე. ეკონომიკა წაშლის ამას ყველაფერს. ამ რეგიონში ეხლა თქვენ წარმოვიდგინეთ, რომ ყველაფერი ამუშავდეს, ყველაფერი ამოძრავდეს. აი დღეს ჩვენ მაგალითად იძულებული ვარ დავთმოთ ჩვენი სასიცოცხლო ინტერესების აზერბაიჯანთან სიტუაციის არაგაუარესების გამო. ეს არის რკინიგზა. აზერბაიჯანი დელიკატურად ჯერჯერობით გვეუბნება, რომ არ გახსნათ ეს რკინიგზა. რატომ არ უნდა გახსნათ რკინიგზა, როცა ჩვენთვის ეს ეკონომიურად მომგებიანია, მაგრამ აზერბაიჯანს აქვს არაუსაფუძვლო შიში, რომ ამ რკინიგზით შეიძლება მოხდეს იარაღის მიწოდება სომხეთზე. ნუ ჩვენ შეგვიძლია შევთავაზოთ აზერბაიჯანს, რომ მას შეუძლია ეგრეთ წოდებულ ადმინისტრაციულ საზღვართან აფხაზეთთან გააკონტროლოს ეს ტვირთები, რომ სომხეთში სამხედრო ტვირთი არ მოხდეს. ჩვენ შორს ავალთ, ეხლა აღარ გვაქვს ამდენი დრო და მე მინდა უკვე კონკრეტულ შეკითხვებზე გადმოვიდე თქვენთან. თქვენ ეხლა ხანს გააფრთხილეთ საზოგადოება, რომ ყველამ შეამოწმებინოს თავის კომპიუტერი და ელექტროტექნიკა ზოგადად. რა გაძლევთ ამის საფუძველს? აი რა გაფრთხილებაა ეს და სანამ იტყვით, მოდით კიდევ ერთი ზარი მივიღოთ მსმენელი და მაყურებელი რომ არ დაგველოდოს. მოგესალმებით, ეთერში ბრძანდებით გამარჯობა. გამარჯობათ. ისმენთ? ისმის? ალო? დიახ, ისაუბრეთ ეთერში. ბატონო ვალერი, თქვენ დაბრუნდებით, არ დაბრუნდებით ქართულ პოლიტიკაში? პერსპექტივა არანაირი არ აქვს.
საქართველოს პოლიტიკაში ჩაწერის. და თქვენ რატო წყვეთ ამას? მე პერსპექტივისთვის მე ჩემი პერსპექტივა მე უკვე დავამთავრე. შეიძლება კითხვები მაქვს თქვენთან. კი ბატონო. მოდი. არა, ჯერ თუ არა მაქვს რაღაც მეკითხებით მაშინ. არა, როგორც არა, ნუ დაახლოებით არა პოლიტიკოსთან პირველად. მოდი, ჯერ შეკითხვები, მერე დასკვნები, გისმენთ. გამოდის რომ მე ვარ პუტინის მონა. რუსეთს უნდა დაუწევთ და რაღაც უნდა რატო ნერვიულობთ? კითხვები მაქვს შეიძლება. მე კი არ ნერვიულობ, თქვენ ნერვიულობთ. არა, 1800 პირველი. კაი, ნუ გეჭხუბებით, სოსო. გისმენთ. ჩვენი მუდმივი მსმენელი და მაყურებელი სოსო. არ ვიცით ეს აღარ არისო. ვერ გავიგე. 1800 პირველი წლის გარდა იყო მე ჩამოგითვლით. არა, მაგრამ ერთი წუთით რა, იყო 1921, მერე იყო 1992-93, მერე იყო 2008 და ეხლა მიდის ამ ოკუპირებული ტერიტორიების ანექსია და რაც შეეხება ბალტიისპირეს პეტრეს დროიდან ძირითადად იყო რუსეთის იმპერიის შემადგენლობაში, მე ხან გადიოდა ეკატერინეს მერე ძირითადად იყო და რუსეთის იმპერია რო დაშალა ლენინმა 1907 წელს. მაშინ ძალიან შევსწავლეთ, რა დროს ლენინი არა, პრიბალტიკაზე ლაპარაკობდა ბალტიისპირეზე. ომის მერე დაიპყრო რუსეთმა. მაშინ საქმიანი შეკითხვა. ბალტიისპირეთთან ერთად ჩვენ ქართველებიც და ბალტიისპირელებიც 21-ში დაგვიპყრეს ჩვენ და მეორე მსოფლიო ომის პერიოდში დაიპყრეს ბალტიისპირეთი და თქვენ ხაბურძანიები, აბაშიძეები და კიდე ვინ არიან კიდე თქვენ რუსეთულები ხართ და პუტინისტები ხართ, იმიტომ თქვენი მეორე თუ არა პირველი თუ არა მეორე სამშობლო არის რუსეთი. მე ვარ ვალერი ხაბურძანია, არც რუსეთი პუტინისტი არა. რატო ცხოვრობთ რუსეთში? ყველა დასავლეთში გაქცეულიყავით, რუსეთს რა შეაფარეთ ყველამ თავი. დასავლეთში რატო უნდა გაქცეულიყავით? ჩემის ქვეყნა რატო უნდა გავიქცე? არაფერს არ შემიფარებია თავი, მე რუსეთში მუშაობდი და ეხლა ჩამოვედი საქართველოში. მე კარგი პირობები გქონდეთ, თქვენ გინდათ ისე რუსეთში საქართველოს დაბრუნება. ნუ მარტივად ვჟელოთ ეხლა თქვენ ბატონო სოსო. ძალიან მარტივად ვჟელოთ ეხლა ისტორიასაც ვერ მასწავლით თქვენ, მოდი ეს აქედან დავიწყოთ. მე ვჟელოთ მარტივად, აი დადიხართ იქამ თქვენ ხართ პუტინის მონა, რუსებს დაუწვეთ. არა, არ დაუწვეთ რუსებს და მე არა ვარ პუტინის მონა. ეხლა რა გავაგრძელოთ? იქნებ რაიმე კონკრეტული გაქვთ კითხვა და მკითხეთ. გაითიშა სამწუხაროდ, რა ვიცი, თუ შემოვა კიდევ ეს ზარი რაიმე კონკრეტული შეკითხვით მივიღებთ ისე. ნუ მომიყვა ისტორია, რომ ეს ასე იყო. ხო და ამაში დროის დაკარგვა მენანება, იმიტომ რომ ცოტა დრო დაგვრჩა. დიახ, ბატონო ვალერი, რა ვიცი, მე თუ გაქვთ რაიმე საპასუხო. აი, არგუმენტებზე შევაგრძელოთ, მე კიდე ბევრი მაქვს ეს არგუმენტები, ეკონომიკური, პოლიტიკური, იმიტომ რომ და ყველაზე დიდი არგუმენტი იცით რა მაქვს, რომელსაც მე რო აი წელსქვევით დარტყმას ვიყენებდე, ყოველთვის ამას ვიძახებდი. 25 წელი, რომელიც გავიდა ზებოს ზარის ხმის გაგონებაში. 25 წელი ჩვენ მივდივართ დასავლეთით, არც ერთი ხელისუფლება, არავინ არ თქვა. გოდოს მოლოდინში ასე ვთქვათ. არავინ არ თქვა, რომ ოდესმე კურსი შეგვიცვლია. აი შევარდნაძეს ხო ქონდა რუსეთთან ნორმალური, ვერ ქონდა შევარდნაძეს რუსეთთან ნორმალური ურთიერთობა, მე გეტყვით, მე ვიყავი ერთადერთი მინისტრი, რომელიც პირისპირ იყო შეხვედრილი თავის კოლეგასთან. ირაკლი მენაღარიშვილია, პირისპირ თავის კოლეგას არ შეხვედრია ერთი-ერთზე. იყო რაღაც ეს კოლექტიური DST-ს სამიტები, მხოლოდ იქ ხდებოდა ან და შუამავლებში. ანუ საგარეო საქმეთა მინისტრი იგულისხმება. აუცილებლად ამერიკელები, თავდაცვის მინისტრიც, შინაგან საქმეთა მინისტრი და ასე შემდეგ. მე ვიყავ ერთადერთი კაცი, რომელიც პირდაპირ დაველაპარაკე ამ ხალხს, იმიტომ რომ როცა მეორე კაცი ზის თქვენ საუბარში ან მესამე, მეოთხე და მით უმეტეს ოკეანის გაღმიდან ცოტა სხვანაირად პროტოკოლურია საუბარი, ასე ხო და არ არის ეს ნაღდი საუბარი. მე ხმამაღლაც მისაუბრია ჩემი ასაკის და მიუხედავად მათთან, მათაც უსაუბრიათ ხმამაღლა, მაგრამ ჩვენი ურთიერთობა იყო ყოველთვის ფარგლებში იმისა, რასაც პარტნიორობა ქვია. ბევრი რამ გავაკეთეთ რუსეთისათვის მაშინ და რუსეთიც შეეცადა მაშინ ბევრი რამ გაეკეთებია, მაგრამ მე პროცესები ისე წავიდა, რომ ყველაფერი ეს ჩაიშალა და დაიშალა. რა ვიცი, აბა ხალხმა მაინც უნდა იფიქროს, არავინ არავის არ ეტენება. ვალერი ხაბურძანია ვერანაირად ვერ შეტენის უკაცრავად ამ ჟარგონისთვის ქვეყანას სადღაც. მე ვამბობ, რომ თუ ეს გზა არაფერს არ იძლევა და როდის არის დასასრული, მაშინ როდის ვთქვათ, რომ იცით რა, აქეთ სიარულს აზრი არ აქვს. ჩვენ ვიაროთ
დასავლეთისაკენ შინაგანი სტრუქტურების თვალსაზრისით. მოვაწყოთ დემოკრატია, გავაკეთოთ რეფორმა, ჩემო ბატონო, ყველაფერი ეს გაკეთდეს, რასაც დასავლეთი ითხოვს, ეს გაკეთდეს და რეალურად იყოს. და თუ ამ თვალსაზრისით თავის თავთან მიგვიღებს და რაღაციების გარანტიებს მოგცევს და არ გაგვხდის რუსეთთან საჯილდაო ქვად, ძალიან კარგი. ახლა თქვენ გონიათ რომ ეს სულელი ვარ და მოსკოვის გარეუბანში ცოტა ესეთ მაშინ ცხოვრებას პარიზში ცხოვრება არ მირჩევნია და გერმანიაში არ უნდა მირჩევნია. მე 5 წუთი დარჩა გადაცემის დასრულებამდე. ძალიან ბევრი შეკითხვა დამრჩა სამწუხაროდ. ძალიან საინტერესოა ნამდვილად ყოველთვის თქვენთან საუბარი. თუ გამომიგზავნთ Facebook-ზე მე შევეცდები ყველას გავცე პასუხი. არა, ეს პირდაპირ ეთერშია საინტერესო შეკითხვებზე პასუხი, თორე ესე მე ჩვენ ბეჭდური საშუალებები არ გვაქვს. რა ვიცი, ბატონო ვალერი, აი თავარი შეკითხვა თქვენს მიმართ მაინც ყოველთვის არის ხოლმე ერთი. თქვენ მიუხედავად იმისა, რაც მოხდა და დაუშვათ წლების განმავლობაში არ იყავით საქართველოში და ფაქტიურად გახვედით ბრძოლიდან, თამაშიდან, თუ რა ვიცი, როგორც გინდათ უთხრა, უწოდოთ ამ მოვლენას. მიუხედავად ამისა, თქვენ ყოველთვის იყავით მაინც ძალიან საინტერესო ფიგურა, ძალიან საინტერესო ადამიანი პოლიტიკისთვის, აი ეს პოლიტიკური თამაშებისთვის არის თუ რა მოქმედებებისთვის. მაგრამ და გქონდათ ჩემი აზრით, ჩემი თვალთახედვით, გქონდათ საკმაოდ დიდი პერსპექტივა თავიდან როგორც კი გამოჩნდით. მაშინვე ძალიან ბევრი პოლიტიკური ძალა შესაძლოა დაინტერესებული იყო თქვენი პიროვნებით. მაგრამ აი რუსეთის გაგონებამ, რუსული რაღაცა პოლიტიკის შემოტანამ თქვენი მხრიდან ფაქტიურად აი ეს ადამიანების უყველა გააჩერა და ფაქტიურად თქვენი კარიერა, ახლა როგორც კარიერა ქვია, როგორც სოსომ თქვა, მე პერსპექტივა არ აქვს. ფაქტიურად აი ისე მოხდა, რომ თქვენ დარჩით თამაშგარეთ. სწორედ ამიტომ ამ ხელა რისკზე რატო წახვედით? გიღირდათ ეს ყველაფერი და მე მაპატიეთ, მაგრამ აი მაინც შეგეკითხებით. ეს იყო თქვენი პირადად თქვენი გადაწყვეტილება, თქვენ მოიფიქრეთ, თუ რაიმე კონკრეტულ ძალებთან შეთანხმებით გადაწყვეტეთ, რომ რუსული პოლიტიკა უიქნებოდა ყველაზე მომგებიანი დაუშვათ, ან უნდა გაგეტარებინათ დაუშვათ ეს ხაზი და შეთანხმებული ხართ ვინმესთან, თუ აი რატომ დაკარგეთ თქვენი აი ამ ხელა პოტენციალი აი ამ რუსეთით. გეტყვით, როდესაც იყო ვარდების ეგრეთ წოდებული რევოლუცია, რომელსაც მე აბდიკაციას უწოდებ, აბდიკაციას არის იძულება გადადგომაზე. მაშინ სოსოს მინდა უთხრა ცნობილი გამოთქვა, ახლა არ მოგწონთ სააკაშვილი, მაშინ ხაბურძანი ყველას მოწონდა, იმიტომ რომ მე დავიჭირი ეს პოზიცია, რაც უნდა დამეჭირა, მე ვფიქრობ. ამის გამო ბევრი მოწინააღმდეგეები მყავს ყოფილი. აი ამიტომ მქონდა ძალიან კარგი რეპუტაცია შევარნაძისტებში, რომ აი მაგან დათმო, მაგან გაყიდა. არაფერი არასდროს არ დამithმია და არ გამიყიდია. მე მივსდებდი ობიექტურ ხაზს. მე დასავლეთთანაც კარგი ურთიერთობა მქონდა, ამერიკელები ჩემთან ერთად ამზადებდნენ ანტიკორუფციულ სამსახურს. თქვენ ასოცირდებოდით სწორედ დასავლურ კურსთან, ამაშია საქმე, შევარნაძის დროსაც კი. მაგრამ შემდგომში მე, როდესაც ამ პროცესების დაკვირვება დავიწყე, მქონდა ურთიერთობა ამერიკელებთან და რუსებთან ერთდროულად. ნელ-ნელა რაღაცები ჩემში გადახრას იწვევდა, იმიტომ რომ მე ვხედავდი ამერიკელების დამოკიდებულება ჩვენს მიმართ და ვხედავდი რუსების დამოკიდებულება ჩვენს მიმართ. მე ვხედავდი რა შემეძლო გამეკეთებია ამერიკელებთან და რა შემეძლო გამეკეთებია რუსებთან. შემდგომში, როდესაც რაღაც დუმილის პერიოდი მქონდა თქვენ გახსოვთ, მე საერთოდ არ მონაწილეობდი პოლიტიკაში და ხალხს გონია რომ მე რუსეთში გავიქეცი ეგრევე. მე 2011 წლამდე ვცხოვრობდი თბილისში მუდმივად. აქედან არ წავსულა. 2011 წლამდე. 2008 წელს გამოდის მიხეილ სააკაშვილი და ამბობს, ვალერი ხაბურძანიას გამო დამიწყო პუტინმა ჩხუბი და ომი და ნუ თქვა რაღაც სისულელე, ამის შემდეგ მე რო ამტკიცო რომ მე უიმე დასავლეთი და რატომ თქვა ეს? იმიტომ თქვა რომ მოიტყუა, ელემენტარულად მოიტყუა, აბსოლუტურად სხვა რაღაცა. არაფერ შუაში არ იყო. არა, რაღაც ნაწილი თვითონ. ბატონო ვალერი, წუთნახევარი დაგვჭა სამწუხაროდ ძალიან. ნუ ეს ამის გამო. მე აი ამ ეს პროცესები რო დაიწყა და უკვე მივხვდი რომ ნუ ეხლა ვთქვათ ყველა პოლიტიკოსი თამაშობს, ყველა ფიქრობს რომ მოდი საშუალო უნდა დავიჭირო. დღეს უკვე ისეთი დრო მოვიდა, ან აქეთ უნდა იყო, ან იქეთ. საშუალოს ვეღარ დაიჭირო. თქვენ საით ხარეს ხართ? მე ფაქტიურად ვცდილობ რომ რუსეთი ჩვენსკენ გამოიყვანო. და ვისთან აპირებთ კოორდინაციას რა პოლიტიკურ ძალებთან? აი ეს ბოლო შეკითხვა იქნება და უნდა დაგემშვიდობოთ. ეხლა მე შეხვედრა მქონდა მოსკოვში ახალგაზრდობასთან, ეს არის ჩვენი ქართველი ბიზნესმენების შვილები, ახალი თაობა, რომელიც
განსახლებურად ფიქრობენ, მათ უყვართ ძალიან თავიანთი გვარებს თუ სამშობლო. იტყვით, რა ვიცი. გვარებს თუ იტყვით. არა, ისინი არიან ხელოვნების სფეროდან, ფიზიკოსები არიან, ბიზნესმენები არიან, გვარებს რაღაც შეკრებას ვაპირებთ და რო გაკეთება ეს შეკრება, თუ ეს ახალგაზრდები აიღებენ თავის ერთი მაინც ვინმე ცნობილი ბიზნესმენის გვარი გითხარ. არა, დღეხა ვერ ვიტყვი, იმიტომ ეს შეთანხმება მთლიანად არ არის მიღწეული და ეს ახალგაზრდები თუ შეძლებენ, მე ვიქნები გვერდზე და შეიძლება გვერდზეც არ ვიყო, უკან დავდგები საერთოდ. ეს მე მინდა ახალგაზრდები წამოვწიო და ახალგაზრდებმა ახალგაზრდებთან იკამათო. ანუ აქტიურ პოლიტიკაში აღარ აპირებ ჩარევა. არა, მე მათთან ერთად ვიქნები კი. ძალიან დიდი მადლობა, დასრულდა სამწუხაროდ ჩვენი საეთერო დრო. ნამდვილად კიდევ ბევრი შეკითხვა დამრჩა თქვენთვის დასასმელი. ვალერი ხაბურძანია, უშიშროების ყოფილი მინისტრი იყო ჩვენი სტუმარი. ძალიან დიდი მადლობა ბატონო ვალერი. კიდე მოვალ, მე ხშირად ჩამოვდივარ ხოლმე და დიდი სიამოვნებით მოგიწევთ კიდევ ერთხელ. მე გახლავართ მაკარაზმაძე და მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით.